ci rozliczymy z Rosji. Zatrzymał na sesję, ma dwie umowy. Komisia განიხილავს 500 აპლიკაციას თბილისში რეგისტრირებული დევნილების განაცხადების სოფლის პროგრამის ფარგლებში. Რაც შეეხება კომისიის მუშაობას, გარდა სამინისტროს თანამშრომლებისა, ჩართულები არიან სახელმწიფოსთან წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, პროცესი არის გამჭვირვალე. Როგორც წესი, დევნილები შეიძინენ თავიანთი სურვილით სახლებს, რომელსაც მოყვება მცირე მეურნეობაც, რაც ასევე ხელს უწყობს როგორც მათ ინტეგრაციას, ასევე შემოსავლების წყაროების გაჩენას. Და ეს პროგრამა არის ძალიან წარმატებული, პოპულარული დევნილებში და ჩვენ ვფიქრობთ კიდევ უფრო გავაძლიეროთ და მრავალფეროვანი გავხადოთ ამ მიმართულებით ეს პროგრამა.